საბერძნეთში ტყის ხანძარს ებრძვიან. უცხოეთის ის ახალ ამბებს გაეცანი ჩვენს მიერ მომზადებულ ვიდეოკოლაში. საბერძნეთში კვლავ ტყის ძლიერ ხანძარს ებრძვიან. სტიქია ამჯერად კუნძულ ევბეას დაატყდა თავს. ევაკუირებულია კუნძულის რამდენიმე დასახლებაში მცხოვრები 500-ზე მეტი ადამიანი. დაშავებულების შესახებ ინფორმაცია ამ დროისთვის არ ვრცელდება. ათენთან ახლოს მდებარე კუნძულზე მეხანძრეები ცეცხლის ლოკალიზებას მთელი ღამის განმავლობაში ცდილობდნენ. ადგილობრივი ხელისუფლების განცხადებით, რეგიონში 250 მეხანძრე და 62 ერთეული სპეციალური ტექნიკა ამობილიზებული. ევბეაზე საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. წელს მასშტაბურ ტყის ხანძრებს საბერძნეთის ცენტრალურ რეგიონებში უკვე 94 ადამიანი ემსხვერპლა. სირიაში იარაღის საწყობი საფეთქების შედეგად დაღუპულთა რიცხვი 39-ამდე გაიზარდა, აქედან 12 ბავშვია. შემთხვევა იდლიბის პროვინციის ერთ-ერთ დასახლებაში მოხდა. იარაღის საწყობი საფეთქებამ, რომელიც საცხოვრებელი სახლის პირველ სართულზე მდებარეობდა, სრულიად გაანადგურა ორი შენობა. დაშავებულია 40-ზე მეტი ადგილობრივი, ისინი საავადმყოფოში გადაიყვანეს. დაკარგულად ითვლება რამდენიმე ათეული ადამიანი. ჯერჯერობით უცნობია აფეთქების მიზეზი. ადგილზე სამძებრო სამუშაოები ამ დრომდე გრძელდება. ინდონეზიაში კუნძულ ლომბოკზე ერთი კვირის წინ მომხდარი მიწისძვრის გამო 436 ადამიანია გარდაცვლილი. ზარალის დათვლის პროცედურა ისევ გრძელდება. ბოლო მონაცემებით ზარალმა 5 ტრილიონი რუპია, ანუ 422 მილიონი დოლარი შეადგინა. 5 აგვისტოს მომხდარი 6.9 მაგნიტუდის მიწისძვრის შედეგად 350,000 ადამიანი სახლკარის გარეშე დარჩა. კუნძულიდან 20,000-მდე ადამიანის ევაკუაცია გახდა საჭირო. 1,500-მდე ადამიანი საავადმყოფოში სხვადასხვა სახის დაზიანებით მოხდა. მიწისქვეშა ბიძგები ზედაპირიდან 10 კილომეტრის სიღრმეში დაფიქსირდა. ინდონეზიაში 6.4 მაგნიტუდის მიწისძვრა 29 ივლისსაც მოხდა. შედეგად 17 ადამიანი დაიღუპა, დაშავებულთა რიცხვმა კი 160 გადააჭარბა. ესპანეთის ქალაქ ვიგოში კონცერტის დროს ხის კონსტრუქცია ჩამოიშალა. შედეგად 300-ზე მეტი ადამიანი დაშავდა. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით, ინციდენტი გუშის საღამოს ფესტივალზე მოხდა. ხის კონსტრუქციამ ხალხის მასას ვერ გაუძლო და ჩაინგრა, რის შედეგადაც მაყურებელთა დიდი ნაწილი ზღვაში ჩავარდა. დაშავებულები საავადმყოფოში გადაიყვანეს. რამდენიმე მათგანის მდგომარეობა მძიმეა.